Ამ ფუნქციის ფსევდორანდომ გენერატორად გამოყენება. ნაკლებად. ხო?
Hakikaten rahat çözülür oluyor. Arkadaş bunu alacağız da bunu soruyor. Bunu da konular ha. Meydan akıllı.
მინდა უცხო კრიპტო სისტემა და უცხო ფოების განმარტება თვითონ აი ამას რომ საწესი გასაღები ვერანაირად ვერ უნდა აღადგინოს. ამას გადავაგდეთ მურნაში. საწესის გასაღები და წერილს გავაგზავნი როგორც არის ის. ხო? ეს ამ განმარტებით უცხო კრიპტო სისტემაა, იმიტომ რომ აი ხედავ გასაღები ვერანაირად. არ და ყველაზე ბანძი კრიპტო სისტემაა, იქ რომ საერთოდ არ გასაღება წერილს. ანუ არ შიფრავს საერთოდ. არა, შეიძლება გასაღები ვერანაირად. ანუ ფსევდორანდომ გენერატორებში ძიგივენაირად არის და შენ მიზანი ფსევდორანდომ გენერატორის გატეხვისას ის კი არ არის რომ ფსევდორანდომ გენერატორის გატეხვისას შენი მიზანი ის კი არ არის რომ აი რაღაცა გასაღები იყო თავიდან და ეს ამ გასაღებით რაღაცები გენერირდება როდესაც მიხედავ და აი რაღაცები ცდილობ რომ აღადგინო გასაღები. გასაღები საერთოდ არ მაინტერესებს. რაც მაინტერესებს არის ის რომ ამ ბიტსტრინგს რომ მივიღებ, მე ჩავიჭირო მაგალითად შემდეგი რა იქნება. ხო? შემდეგი რა იქნება იმის გამოცნობა თუ შევძები ამ ბიტსტრინგიდან. ესე იგი ცუდი ფსევდორანდომ გენერატორი ყოფილა. თან და ან სხვანაირი უკეთესი განმარტება არის რომ აქვს ერთი შემთხვევითი სტრინგი. ნამდვილ შემთხვევითი რა. რანდომ. და მეორე აი ამის დაგენერირებული ფსევდორანდომის დაგენერირებული სტრინგი, ხო? და ცუდი არის ეს ფსევდორანდომი, თუ მე ამ ორის განსხვავება შემიძლია რაღაცნაირი ალგორითმით და კარგი არის თუ არ შემიძლია არანაირი ეფექტური ალგორითმით ამ ორის განსხვავება. ეხლა აქ თუ ყოველთვის სუნულები წერია. ცხადია რომ ალგორითმს გაუშვებ და დაათვლებინე კონდანორები წერია თუ არ წერია კონდანორები და ეგრევე გაგისხოვებს. ჩვენ შეგვიძლია მარტო ბოლო ადგილას ეწერა მოვიდეს. არა, არა. ბოლო ადგილას იმ სტრინგში და ჩვენ აი ამ one way ფუნქციაში მარტო ბოლო ადგილას ან მარტო პირველ ადგილას ეწერა. მაგრამ ფსევდორანდომ გენერატორი აუტპუტ და კაკრას იმ ბოლო რანდომს ან იმ პირველს. მაგრამ ის სხვა აუტპუტ. აი მაგალითად გავხსენოთ. ან და რაღაცა ფორმულაა რა და ხო რა პირობებიც ერთად და ყველა ნერჩა ის ჩემი one way ფუნქცია ისეთნაირად ავაგე რომ იმ პოზიციაზე რომელსაც აუტპუტებ დაეგენერები და ნული დანარჩენი რაც უნდა ეს შესუნულად თუ გაძლევს ხო აღარა კაი ანუ ოჩი ნოლი რომელიც არის ნო ხვაჭრი ბოლო რომელიც არის ნოლი რომელიც არის არის ცინა ხო და კითხვა იყო ყოველთვის მეხუთე რატო იქნება ნოლიო და რატო არ შეიძლება ეგეც რანდომად იყოსო ეგრე ავაგე ჩვენ ავაგე ეგრე რომ არის ჩავსვით ამ სამს ჩვენ რანდომ გენერატორში თუ რანდომ გენერატორი გამოიყენა ეგ არ შეიძლება მე ავაგე ესეთ ერთად ანუ რასწავლე მე რომ შემთხვევით თავიდან ბაქიდან რომელიღაცას და პირდაპირ დაუკეთე და შემთხვევით იღებ რომელი ხო ხო, ანუ ფაქტიურად შეიძლება მე ხუთეს ის პირდაპირ ეს ეს
Tengo razón, vamos a verlo. Cuando hay funciones que era pseudo random generator, ¿sabes cómo me viste? Ahí me lo ha hecho random. Es random y tal, tú eras hecho. Entonces, pseudo random generator, checa en este video. Random es como que no va a ser que dos. Vale, y random da. Y que no da, mina random generator. Ahí en funciones como que no me gusta nada que fuera. ¿Qué está pensando? Romili gatsa pozitsia uze unda igos unda igos kia romili gats pozitsias unda aulitsebs ekho da ekho gekitebi qovltvis gaamartlebs tu ar gaamartlebs qovltvis eseti skemao da pasuki aris qovltvis ar gaamartlebs mitro im pozitsiaze tu es one am one way funktsias fiksirebuli ragatsa ar chasmuli kho rats shesazlebeli imtro mains one way ikneba kho bash bash ar gaamartlebs No, ანუ ეს რატო არსებობს ვაფშე ევიდენტი ეს შეშე. რა? ვაფშე არ არსებობს რა ეს one way. მაგაზე წარმე ძალიან ბევრი. თუ მოცემულია one way ფუნქცია, შეიძლება თუ არა ის გამოიყენოს, ხო? აა ეს ამბობს. ეგ მოცემულია ევიდენტი პლუს ეს. ხო. და იქნებ არ არსებობს საერთოდ n-დან n-ში რო იყოს one way ფუნქცია. ეგეთი თუ არ არსებობს, აქ როგორ უწერდა დანარჩენ one way ფუნქციის მეშვეობით. ხო, ამ ძეს დაგაშა. ეგ ისება. საინტერესო საკითხია, მაგრამ გადაწყვეტადი. არა მართალი ხარ ცოტა ისეთი ისე. აი ვერ ვიწერე მაგრამ მოსნაზე მეტი. და ამ კიდე ხო? აი ანუ ანუ სასრული როა და როგორ არის მენი აი ეს შეძლო ყველა ფუნქცია რომელიც რაღაცა ეს უკეთ რანდომ არა ანუ შეცვალა და აი ნოლი ჩასვა ყველა ვარიანტში ხო? მეგონი ჩემი ამოხსნა უბრალოდ გადვილი არა. საწყისი პირობის აღდგენა გაგიმარტივდება. ანა რაღაც გაგიწუდება მაქსიმუმ ორჯერ რა. ის ალბათ რა გაიზდება მაქსიმუმ ორჯერ და ის ალბათ ნებისმიერ მაღალწოზე მცირეა. ორჯერ ის ალბათ რა გაიზ ნებისმიერ მაღალწოზე მცირეა. რა ストორია ერთი ამოხსნა. არა მე ეს განსამოსარები ისე შეხვდა რომ ყველა გამეხადა ეს. ხო ხო ანუ არნერც დაუმატებ არნერ დაუმატებ მაგრამ ეხო პროსტა ერთთან დაუშვებთ რომ მე ნინი მაქსიმუმ ორჯერ და რა რაღაცა კარგი. ანუ ის დაუკვა და ეგარ დაახცა არის ყო არასწორი. მაგრამ ვაცის არ არის, რა კი ენი ფიქსირებული არ არის, ნებისმიერი one way ფუნქცია თუ არსებობს, იქიდან აა ჯერ ყველა ემინზე one way. კი, აი, დანიშნულია. გადავიდეთ მესამე შენ იმდეშენიგზისგან. ანუ მინდა მაგას მინდა ჯერ დანიშნულოთ, ჯერ დანიშნულოთ დანარჩენს და მერე მას. მესამე ეს პოზიცია ზაგენერირებს 0-60% ალბათობით და 1-60% ალბათობით. და რაღაცენი არაფერი არ ვიცი თუნდაც. და ეხლა გვიკითხებიან. გვიკითხებიან ამაზე მოცემული იყო ხო ტესტი რომელიც შეიძლება შევამოწმოთ ეს. აჰა. ეს უბრალოდ იყოს ეს კონდი. ალბათობის ხელმოხერმ და ფატო მოდადე. აა ხო, ნული რამდენ. ანუ ალგორითმი გვაქვს რომელიც თუ ნოლი შევიდა გვეთქვის რომ ეს არის ფსევდო და თუ შევიდა 1 გვეთქვის რომ ეს არის რანდომი რანდო და არა ესა შუდო თუ ან გამარტივია თუ შედის ანუ თქო ჩემი დაწერილი გამარტივი თუ მოდი ოპერატივია ხეც არ ჭირდება რა თუ შედის ნამდვილი რანდომი ხო ალბათობა იმისა რომ ეთქვის რანდომს არის 1 მეორე. არის 1 მეორე. ეს არის. თუ შედის ეს, ალბათობა იმისა რომ ეთქვის რანდომს არის 40%. რანდომს თუ ხო, 40%. ამის სხვა. ამის სხვაობა არის 10%. მეორე განმარტება იყო რომ ალბათობით 1 მეორე ის შედის, ალბათობით 1 მეორე ეს შედის. ის 1 მეორე. და რა რაღაცა. ანუ ნამდვილი რანდომი 50% 0-ია 50% 1, ხო? ხო. ჩვენ 50% 1-ზე თუ გვაბონებთ და 0-ზე 50%. აა, ეს ნახე. 0-ზე 50%. ოკეი. 50.
ხო? შეგვიძლია მეორე ეგზითაც გავაკეთოთ, ხო? მაშინ რაღაც ერთი მეორე დიალოგობა გვაქვს იმისი რომ ნერჩენ თოაში თუ ნამდვილად რანდომია არის ერთი მიმოხილვები და თუ სევდო რანდომია არის ერთმეორეთ და ზამთანებს 30% ერთმეორეთ და 60% ამ შემთხვევაში ვირიქით აქ 55 ახალი ამ შტოს თუ გამოვა ორმოცდაათი პროცენტი გამოკლებული ეს უნდა გავამრავლოთ 20-ზე, ხო? ანუ იქნება ისე 10%. კაი. კაიე. ნუ მე ვეთქვი გასულ. ოპაო. მეო. ხელზე გამო. ეს ფასი მე დაფარდა. ოცა დავაგილებ. უკავშირე ფიქსე და ესე ვიგი, მე ისე დავაბში დავხუროთ ეს. ხო, ანუ მე ოცა ფიქსე და ესე მე მაინტერვენს ის ეგ რომელი? არ გადამეს მის მომდე, მაგრამ შეიძლება მე ოცა პირველი შეנახვარი. ხო ანუ მართალი არა უბრალოდ საერთოდ კომუნიკაცია ყოველთვის იწლება ფიქს დევერს არის იმიტომ რომ წინასწარ ანუ განმარტებული ხო ანუ იუნივერსალური სისტემა იმ შემთხვევაში განმარტება რა არის რომ ერთი ცალი სისტემა მაქვს ამ სისტემის ინტერფეისი ყველა არის იმასთან რა ქვია გარემოსთან და უცავ გარემოსთან ანუ დაუშვათ აი რო იყო რაღაც ის გარკულებული არის ფონობრივი მონაცემთა ბაზა, რომელიც მინდა რომ ინტერნეტში მაქვს და რაღაც ინერგიისგან დაუწყო, ხო? მაშინ ჩემი სისტემა იქნება მონაცემთა ბაზა, ინტერფეისები იქნება ინტერნეტთან და მე განმარტავ რა ის შეიძლება მოხდეს, ხო? მაგრამ კომუნიკაციაში სისტემები არიან მხარეები, რომელიც მონაწილეობენ, ანუ ერთი ცალი მხარე არ მაქვს, მაქვს ორი მხარე, როგორც მინიმუმ, ან წოი როგორც მინიმუმ კი არა ორი მხარე, ანუ აქედან გამომდინარე, უფრო ნეულატერალ მომენტ არ არის. და მეორე მხრივ ხო ინტერფეისები ერთმანეთისთვისაც აქვთ და მე ნუ კომუნიკაციაზე არის კიდე მესამე ტიპი რომლისგანაც მინდა დავიცვა და ის ტიპიც მოდელირებული მყავს ვიცი რა შეიძლება გააკეთოს ანუ ფიქსდია რა ანუ ადრეს არის ვიცი რომ არის ეს როგორც წესი ATI აღნიშნავენ ხოლმე ის და საერთოდ ანუ ამიტომ არის ფიქსდ ადრეს არის რა არემოს გარე ტი მოდელირება მაინდამაინც არ გამოდის და რომც გამოდიოდეს მაგით ეგ უფრო იმის არის. აი დაუშვათ გარემო იყოს ის ტიპი არა და არ არის გარემო ფიქსირებული ტიპია. მაგრამ ეგ რო გარემო იყოს მაინც არ გამოდის უნივერსალური, იმიტომ რომ ორი ცალი სისტემა მაქვს, ერთი სისტემა არ მაქვს რა. ნუ მე შეიძლება სიტყვაზე ვთქვათ რომ აი კომუნიკაცია იყოს, იმენა თვითონ კომუნიკაცია განვარდოთ რაღაცნაირად და კომუნიკაცია დაუშვათ გარემოსგან. მაგრამ აი აშკარად ეგ კაკას იმას გამარდავს რა თქვი რომ მეთქი ის არის თქო ანუ ბევრი მას შეიძლება სხვადასხვანაირად შეხედო რა მაგრამ რომელიც უფრო მოსახერხებელია და კარგია იმით უნდა დაამოდელირო ბოლოს და იმით უნდა წადო სტაკეტაცო და აშკარად ამ შემთხვევაში ფიქსდებს არის აი თან ნუ აი ვიცოდეთ რომ სტანდარტულად კომუნიკაცია იწლება ფიქსდებს არის security მაგრამ ნუ თუ გიწერია თავში მე ის რომ ეს არის უნილატერალარიო და იმენა თუ დაასაბუთებ ხო ერთ ცალ ინტერფეისს თუ მოიყვან ანუ ერთ ცალ სისტემას და სისტემა თუ განმარტავთ იმას რა ქვია კომუნიკაციას და თუ დაასაბუთებთ რატო შეიძლება მოძინააღმდეგე გარემოს სახით იმას მე დავამოდელიროთ მაშინ რა ვიცი შეიძლება ბოლოს ეფექტი მაგრამ რეალურად ძალიან ადვილია თქვა რომ ფიქსდერს არის აგრეს ყავს ეს ყავს და ფიქს მოძინააღმდეგე ეგრევე ადვილია რომ თქვა რომ გარემოსგანაც უნდა დაიცვა იმიტომ რომ ეს ყავს და ამაჩორის ნებისმიერი შეიძლება შეძურეს და რაღაც დაიკითხოს.
ხო, მაგრამ მაშინ გარემოსგან მიცავთ, იმას კი არ მიცავთ, რა ქვია, ანუ კომუნიკაცია არის, მოხოლოდ მაშინ როცა ერთ ცალ სისტემას მიცავ გარემოსგან. და ეს გარემო აი დაამბეული რაღაცა შეიძლება იყოს, ზუსტად არ ვიცი რა შეიძლება იყოს, მაგრამ დაახლოებით ვიცი რა შეიძლება გააკეთოს. და ანუ ამებისგან მიცავ. და ამ შემთხვევაში მოდელირებული, ანუ უსაფრთხო კომუნიკაცია, დაცული კომუნიკაცია ქვია ამოცანას. რომელიც არის იმენა მოდელირებული სამივე მხარე. ანუ დაცული კომუნიკაციის ამოცანა ნიშნავს, რომ მაქვს ერთი მხარე, იმას შეუძლია გაგზავნა სისტემა, ინტერფეისი, მეორე მხარე, ინტერფეისი, რომელსაც შეუძლია მიღება, მესამე მხარე, რომელიც ასევე ფიქსირებული არის და მოდელირებული არის, რომ დაუშვათ შეუძლია მესიჯების ნახვა, მესიჯების წაშლა, მესიჯების ჩამატება. ან მესიჯების ნახვა, მესიჯის ჩამატება, მესიჯის მოდიფიკაცია. ანუ ამიტომ არის რეალურად ფიქსდებული სისტემა, რომ ფიქსდება. რეალურად რომ ხარ შეიძლება ნებისმიერ შეიძლება იყოს ეგ მესამე. ხომ არა, ლექციაზე ვთქვით, ანუ უსაფრთხო კომუნიკაცია ზოგადად მაგას ფულს მოყვს და ანუ ეგ ამოცანა უსაფრთხო კომუნიკაცია. უსაფრთხო ხომ არა, რა ვიცი, ანუ ანუ ჩემი ამოცანა იყო. ანუ დია შეიძლება ბევრი შეხების წერტილი იყოს, მაგრამ ეს ერთი და ეს ხო რეალურად ერთი და იგივე შეხების წერტილი არის. ანუ რაღაც დაშიფრული ტექსტი არის და იმ დაშიფრულ ტექსტს რაღაცას უშვება, ხო? ანუ ეს ერთი არხი რო გადავშოთ, ასე ვთქვათ, ყველა დანარჩენისგან დაწულებია. ანუ ისიც ძალიან უნივერსალური, ასე ვთქვათ, ძალიან ის არის. აი მოჩიკი თემურად. სკავსი. მეორე არის ანუ ნებისმიერი რაღაცა ონლაინ ინტერნეტ ბანკინგს გვაშორებს კлауს ზუდავს ბოლომდე და ასე შემდეგ არის სწორი მათემატიკა. ანუ რაღაც მაგალითად ეს ასე კომპიუტერის ფაქტორია. აა არის სწორი. ან ნებისმიერი შო. კარჩო ფსევდო თუმცა კაი პირველზე რა პირველზე რეალურად თუკი წარია თავად კარგად ანუ კარგად ხوار დასაბუთებული გახსოვს პოლონი და პლანტა გრა წავიდო წინ მაგა უნივერსალი რა დაწერილი რომ აი ანუ მაქვს კიდე და თუმცა გავარჩიე თუ აღიარე რომ გავიარე არა მაგულო შე რაღაც წერა გვაქვს და უნდა გაგასწოს წერა რაც ნეცის ტრეინინგი არის და ოლიმპიადა ნეცა. მაგას იყოვები ხო? რაც იყოვები? არა, ვიხო. არა, როცა იყოვები. ხო, ოლიმპიადა. წინა სამშაბათს იყო და ეგრეა, სამშაბათზე შაბათს. ესე იგი, ეს კალმის და მოაჩვენებს ისე იყო. და რა გულშია წერეს კაი რაღაცა.